გამარჯობა მეგობრებო, მოდით ვნახოთ სად ვიბანავებდი ამ ზაფხულს. უკვე ბანაობის პერიოდი მოვიდა და მოდით აბა ვნახოთ. აუზში. No. არა, მანდ უეჭველი არა მეცხრეზე. Puddle, რას ნიშნავს არც ვიცი. მერვეზე, არ ვიცი. Lake ტბაში? შეიძლება. Stream, stream, არც ეს არ ვიცი რას ნიშნავს. Hot spring. არა. River, მდინარეში ვიბანავებდი. შეიძლება, ალბათ შეიძლება. Pond, რაღაცა პატარა ტბასავით. სინამდვილეში არც ვიცი რა არის pond მეხუთეზე. Bath tub. აი აქ ვიბანავებდი. მიყვარს რაღაცა ისე ქაფი, ჩასხი, რამე არომატებით, რაღაცა ისე მარილი რო არის, ესე მრგვალი ბურთულები რო არის და ვაიმე! არა, ოკეანეში არა, არაფრის დიდებით, no. ბევრი ლაიქები და კომენტარები და 500 ლაიქის მერე მეორე ნაწილს გავაკეთებ და შენც დამიწერე, სად იბანავებდი შენ, აბა ვნახოთ.